Ევროპული საქართველოს მაჟორიტარობის კანდიდატმა 21-ეულ შიგიგი წერეთელმა სესტაფონის მუნიციპალიტეტში კონკრეტულად კი აღმაშენებლისა და მელქაძის ქუჩაზე მიმდინარე საგზაო სამუშაოებზე ისაუბრა. Როგორც ხდება ხოლმე, ძალიან ბევრი პროექტი ემთხვევა არჩევნებს და ძირითადად ეს კეთებისთვის რამორჩევლების გული მოიგონ, თუმცა აქ არის გაკეთებაზე საუბარი და არა იმაზე, რომ დაიწყო და მიატო. ესეც არის სახელისუფლებო ხელწერა, ხომ? აი ხა აღმაშენებლის ქუჩა გადაითხარა. დაახლოებით 10 დღის განმავლობაში არაფერი სამუშაოები არ მიმდინარეობდა. ჩვენ დავიწყეთ ამაზე საუბარი და ხა შეიძლება გააქტიურდნენ, მაგრამ მთლიანობაში ეს პროექტი, რომელიც მრავალმილიონიანია, როგორც ჩვენ გავიგეთ, არის ალბათ ძალიან დიდი ინტერესი აქ ფინანსურის, მაგრამ ამას სჭირდება დასრულება, ამის ორგანიზება ძალიან ცუდად ხდება და ამ პერიოდში მოსახლეობა მძიმე მდგომარეობაშია, ერთი, რომ მიმოსვლა არ არის, არის მტვერი და ასე შემდეგ და საერთოდ ამ ქუჩაზე, რომელიც მთავარი არტერია, ერთ-ერთი კომერციული ობიექტები ძალიან მძიმე მდგომარეობაში ჩავარდნენ, ისეც კარგი ვაჭრობა ალბათ არ იყო და ეს არის ერთ-ერთი მაგალითი კიდევ იმისა, რომ აი ასე რაღაცა ფასადურად ხდება და მხოლოდ საარჩევნო გულის მოსაგებად გარკვეული ასე ვთქვათ პროექტების განხორციელება და უზარმაზარი ფული იხარჯება აი ამგვარ საქმიანობაში. გიგი წერეთლის განცხადებაზე კომენტარი გააკეთა სამუშაოთა მწარმოებელმა. ეხლა მიმდინარეობს პროექტი ზესტაფონის რაიონში, აღმაშენებლის ქუჩისა და კვალიტის დასახლებაში რამდენიმე ქუჩის რემონტი, კაპიტალური შეკეთება. ამისთვის განსაზღვრული არის 9-თვიანი ვადა არის. დამთავრების პერიოდი არის მაისის თვეში. ეხლა მუშაობის გრაფიკი გვაქვს ყოველდღიური. Ну, ახლა შაბათ-კვირას ალბათ თუ რაღაცაში, თორე ყოველდღიური სამუშაო გრაფიკი წლიდან 7 საათამდე. სესტაფონის მუნიციპალიტეტში ორგანიზაცია წითელი ჯვარი ორიონისა და კათარზისის ბენეფიციარებს დაეხმარა. ჰუმანიტარული დახმარება სურცასა და ჰიგიენური მოხმარების ნივთებს მოიცავდა. ქვეყანაში არსებული მდგომარეობიდან გამომდინარე ორგანიზატორებმა შეხვედრის მნიშვნელობაზე ისაუბრეს და აღნიშნეს, რომ უპირველესი თანადგომა სწორედ ამ ადამიანებს ჭირდებათ. ჩვენ დღეს ვანაწილებს ბენეფიციარებზე წითელი ჯვრის დიდ შემოწირულობას, კერძოდ 200 ბენეფიციარზე სოლიდურ დახმარებას ხედავთ საკვე პროდუქტებს, ჰიგიენის საშუალებებს. ეს არის წითელი ჯვრის და USAID-ის საერთაშორისო ორგანიზაციის თანადგომით გაკეთებული საჩუქარი რაიონის მუნიციპალიტეტებისათვის და განეკუთვნება COVID-19 პანდემიის დროს განსაკუთრებით დაზარალებულ ფენას. ანუ ეს არის შეშემი, ანუ შეზღუდული შესაძლებლობის პირები და შემდგომში კიდევ გავაგრძელებთ განაწილებას მარტოხელა მოხუცები, ბენეფიციარები, რომლებსაც განსაკუთრებით გაუჭირდათ პანდემიის დროს კონტაქტი საზოგადოებასთან, სოციალური ადაპტირება და ამ დროს დაეხმარა წითელი ჯვარი. საქართველოს წითელი ჯვარისა და სხვა საერთაშორისო ორგანიზაციების ხელშეწყობით ზესტაფონში შემოტანილი იქნა ჰუმანიტარული ტვირთი. ზესტაფონის მერიის მიერ წითელ ჯვართან ერთად მოხდა ამ ტვირთის განაწილება და ამ ტვირთის გარკვეული ნაწილი დღეს შემოვიტანეთ ზესტაფონის კათარზისში, რომელიც განაწილებული იქნება კათარზისის ბენეფიციარებზე. მადლობას მოახსენებთ საქართველოს წითელ ჯვარს, მადლობას მოახსენებთ ზესტაფონის მერიას ტვირთის ორგანიზებულად ჩამოტანისა და განაწილებისათვის. დღეს ჩვენ გადავეცეთ სასურსათო პაკეტები და ჰიგიენური საშუალებები ორიონის ბენეფიციარებს, მთლიანობაში 100 ბენეფიციარს. იცი საზოგადოებამ, რომ ორიონში არიან შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვები და ზუსტად ამ კრიტერიუმებს, რომელიც წითელი ჯვარიდან არის გაწერილი, აკმაყოფილებ და შესაბამისი ბენეფიციარები. მე ვისარგებლებ შემთხვევით და მადლობას გადავუხდი ქალბატონ მანანაცკეტიშვილს, რომელმაც წითელი ეგიდით ჩამოიტანა ზესტაფონის მუნიციპალიტეტში ეს პროდუქტი და ასევე განკუთვნილი არის როგორც კათარზისისათვის, ასევე სხვადასხვა მოწვადი ბენეფიციარებისათვის და გარდა იმისა ჩვენს მუნიციპალიტეტში მოწვა ჯგუფებს დაუდგეს ადამიანი და ესეთი სიკეთე აკეთოს, ამაზე მადლიანი საქმე არ არსებობს და კიდევ ერთხელ მინდა რომ მადლობა გადაუხადო, იმიტომ რომ ეს წითელი ჯვრისაგან არ არის ჩვენი მუნიციპალიტეტისთვის პირველი და როგორც მე მაქვს ინფორმაცია, გაგრძელდება ეტაპობრივად ამ ორგანიზაციიდან მუნიციპალიტეტისათვის დახმარება. დღეს ძალიან სასიხარულო დღეა. ჩვენ გვესტუმრენ წითელი ჯვარის წარმომადგენლები,
ქალბატონი მანანაც კიტეშვილი, ბატონი კოტე, ბატონი გიორგი გოგლიჩიძე და ჩვენ ბავშვებს მოუტანეს არაჩვეულებრივი, ძალიან მნიშვნელოვანი და მათთვის საჭირო ამ პერიოდისათვის საჩუქრები. მადლობა მათ თანადგომისათვის, მხარდაჭერისათვის. გადმოგვეცა პანდემიასთან დაკავშირებით ერთ ტონა ვერმიშელი, რომელსაც გავანაწილებთ ნაწილს ბენეფიციარებზე, ნაწილს დავიტოვებთ, რათა გავამდიდროთ ჩვენი საბები რაციონი. მადლობა მინდა მოუხადო ამ ორგანიზაციებს, სტაფონის მუნიციპალიტეტის მერიას, რომელსაც ყავარ ძალიან დიდი ყურადღების ქვეშ და არასდროს აღწევებენ უყურადღებოდ. მადლობა იმ დიდ ორგანიზაციებს, იუნსაიდსა და წითელი ჯვრის ორგანიზაციას. რაღაც მადლობის მეტი აღარ გითხოს. დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ორიონის აღსაზრდელების ბავშვების სახელით და მშობლების სახელით ბატონ გამგებელ მერს გიორგი გოგლიჩიძეს, გვერდითკომისთვის, ყოველთვის ვწნობთ მის გვერდითკომას. არა მარტო ამ კოვიდის დროს, მანამდე ვწნობთ მის გვერდითკომას და არ შემიძლია დიდი მადლობა არ გადაუხადო. ზესტაფონი COVID-19-თან მიმართებაში კვლავ ინარჩუნებს მწვანე ზონის პოზიციას. დღევანდელი მდგომარეობით მეხუთე საჯარო სკოლის ერთ-ერთ პედაგოგს COVID-19-ის ტესტი ჩაუტარდა. ტესტის შედეგი უარყოფითია, რაც ნიშნავს, რომ მასწავლებელს ვირუსი არ აღმოაჩნდა, თუმცა თვით იზოლაციაშია და განმეორებითი ტესტის ჩატარებას ელოდება. სიფრთხილის გამო სკოლა ამჟამად დახურულია. ცნობისთვის, საქართველოში კორონავირუსის 196 ახალი შემთხვევა გამოვლინდა და საერთო მაჩვენებელი 2758-ს გაუტოლდა. გამოჯანმრთელებულია 31, ჯამში კი 1412 ადამიანი. ყველა პერიოდში მნიშვნელოვანი ყურადღება მიექცა ჯორჯიან მანგანეზის, სესტაფონის ფეროშენადნობთა ქარხნის, ავტო და ტექნიკის პარკის განახლებას. არის მთელი რიგი ტექნიკა შემოსასვლელი და უკვე შესყიდული და შემოსულიც. ჩვენ ახლა კონკრეტულად ხედავთ დუსან 480-ის მუშაობის პროცესში, რომელიც სულ 3 დღეა რაც მივიღეთ და მოდი ასე ვთქვათ, რომ ეს ტექნიკა აქამდე მუშაობდა გახურების რეჟიმში, მოკლედ უქმსვლაზე გარბენს უწოდებენ ამას და უკვე შეგვიძლია ვთქვათ, რომ ის მზად არის იმ ძიმე პირობებში სამუშაოდ, რომელშიდაც ქარხნის სინამდვილეში უწევს მუშაობა. ტექნიკა არის იდეალურ მდგომარეობაში, ახალი. დღეს გამოვცადეთ და შეიძლება ითქვას, რომ აი მართლაც მემანქანე კომფორტულად გრძნობს თავს შიგნით, თავისი ამორტიზაციით, კონდიციონერით, მაგნიტოფონით და რა ვიცი, ყველანაირი მოწყობილობით. რაც შეეხება თვითონ ტექნიკას, არის დაახლოებით 50 ტონამდე წონის მისი ციცხვი, რომლითაც ტვირთავს გახლავთ 2.98 მიასედი მეტრ კუბი მოცულობისა, ასე რომ ჩვენი პირობებისათვის სრულად მისაღები ტექნიკა და უკვე მუშა მდგომარეობაში. სულ უახლოეს მომავალში ველოდებით სხვა შესყიდვებს და ამის შესახებაც გამცნობთ და მოგცემთ ინფორმაციას.